Batumis merobistvis 11 kandidati ibrzolebs Batumis 79-19 saarchevno olkshi registratsiistvis dokumentatsiis migeba dasrulebulia. 16 politikuri partiidan majoritarobis kandidatebis da proportsiuli sia olkshi 4 partiam dges sheitana. Kandidatebi da mati tsina saarchevno dapirebebis Sulkhan Mesxidzis reportajshi. Politikuri partiyebiz proporciyuli da majoritarulis siyebiz registratsiistviz autsilebeli dokumentatsiis tsardgenis vada dges amoitsura. 79 olkis yuristis Malkhaz Bolkhvadzis informatsiit tvitmartvelobis archevnebshi 16 partiya miigebs monatsileobas khalaks ki merobis 11 kandidati eqoleba. Dokumentatsiashi kharvezebis aghmochenis shemtkhovashi partiyebs misi gamostsoreba damatebit 2 dgeshi sheezleba. 16 partiya ikneba monatsile am archevnebshi. Am 16 partiyas qavs 11 merobis kandidati. Ესე იგი, 5 პარტიას არ ყავს მერობის კანდიდატი და მერობის კანდიდატი ქალაქში გვეყოლება 11 კანდიდატის სულ. ორი დღის განმავლობაში ჩვენ გავივლით როგორც სიებს, ასევე მაჟორიტარების საბუთებს და რაც თავარია სააღრიცხო ბარათებს, იმიტომ რომ ყველა კანდიდატის ხელმოწერა უნდა იყოს თანხმობაზე, რომ მან მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა. რეგისტრაციისთვის აუცილებელი დოკუმენტაციის წარდგენას კოალიცია ქართული ოცნება მედიის გარეშე აპირებდა. მიზეზად შტაბის ხელმძღვანელმა ხვალდაგეგმილი ოფიციალური პრეზენტაცია დაასახელა. საარჩევნო სიის ხუთეულის პირველი ნომერი აჭარის მთავრობის აპარატის სუპროსი ირაკლი ჭეიშვილია. პროპორციული სიის ხუთეულში არიან ირაკლი ჩავლეიშვილი, კობა ჩხეიძე, თამას თურმანიძე და თენგიზ აფხაზავა. დარცხე ხარ ვაპირებდი კომენტარის გაკეთებას, ხვალ პრეზენტაცია გვექნება და შესაბამისად მაშინ მოგახსენებდი. პირველი არის ირაკლი ჭეიშვილი, ანუ მე, მეორე ირაკლი ჩავლეიშვილი, მესამე თამას თურმანიძე, მეოთხე კობა ჩხეიძე და მეხუთე თენგიზ აფხაზავა. თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობისათვის შესაბამისი დოკუმენტაცია პარტია ირაკლი ღლონტი რეფორმატორებმა წარადგინა. პარტიის სახელით მერობისთვის დავით დიასამიძე იბრძოლებს. სიის პირველი ნომერი იურისტი მირზა სვანიძე, მას მეორე ნომრად პედაგოგი ქეთევან ბოლქვაძე მოსდევს. მესამე ნომერი კი საერთაშორისო სამართლის დოქტორი ირაკლი ბაკურიძეა. პარტიულ სიაში 10 ოლქი არის, ესე 10 მაჟორიტარი ყავს ქალაქს. ჩვენ 10-ვე კანდიდატი შევიყვანეთ როგორც პარტიულ სიაში, ასევე მაჟორიტარად წარმოადგენთ ოლქში. და დავამატეთ კიდევ 10 კანდიდატი პარტიული სიით. დღესვე 79 ოლქში საარჩევნო სია ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამაც შეიტანა. შემოვიტანეთ საბუთები, იმასთან დაკავშირებით, რომ დავრეგისტრირდეთ, აულქოს აქვს ორდღიანი ვადა განეხილოს ჩვენს მიერ შემოტანილი დოკუმენტაცია. საარჩევნო სია ბათუმის 79 ოლქში დღის ბოლოს ნინო ბურჯანაძე გაერთიანებულმა ოპოზიციამ წარადგინა. ბიზნესმენი გიორგი ცინცკილაძე, ისტორიკოსი ანზორ ბაღათურია, ინჟინერ-ტექნოლოგი არჩილ კუკულაძე, იურისტი ლიანა თაფლაძე და ხუთეულის ბოლო კანდიდატი მენეჯერი დიმიტრი ჭეიშვილი. პარტიის მერობის კანდიდატი მურმან ბერიძე იქნება. სულ სიაში არის 20 კანდიდატი პარტიული სიით, აქედან 7 ქალბატონი არის. ორი მაჟორიტარობის კანდიდატია, მერობის კანდიდატზე ბატონ მურმანზე ერთს ვიტყვირო. არის ჩვენი ქალაქის მკვიდრი, წლების განმავლობაში სხვადასხვა სამსახურებში უმუშავია, არის მეურნეკაცი. ოლქებში პარტიების მიერ შეტანილი დოკუმენტაციის განხილვის ვადა 2 დღეში იწურება.